სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს თურქეთის დელეგაცია სტუმრობდა. მეზობელი ქვეყნის საზღვრისპირა რეგიონის არდაჰანის გუბერნიის ხელმძღვანელობა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან ერთად ესტუმრა. სტუმრებმა უნივერსიტეტის თანამშრომლებთან ერთად თურქული ენის კაბინეტები დაათვალიერეს და სტუდენტთა აქტივობაზე ისაუბრეს. დღის მეორე ნახევარში ახალციხეს თურქი ბიზნესმენების კიდევ 60 კაციანი დელეგაცია ეწვია. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში მათი და ადგილობრივი ბიზნესმენების მონაწილეობით ბიზნეს ფორუმი გაიმართა. შეხვედრაზე მხარეებმა ერთობლივი საინვესტიციო ბიზნეს პროექტები განიხილეს. გარდა ამისა, მათ საზღვრისპირა რეგიონებს შორის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები, ასევე კულტურის, განათლებისა და სხვა სფეროებში არსებული მდგომარეობა განიხილეს. როგორც ჩანს, რაღაც ახალი იდეებია თურქეთის მხრიდან, საინტერესო ბიზნეს იდეებია და თუ ჩვენი მხარეც მზად დახვდება ამ ყველაფერს, ალბათ განვითარება და შედეგი ეკნება. მე ვფიქრობ, შემთხვევითი არ არის, როდესაც 60 ბიზნესმენი ჩამოდის რეგიონში, ეს იმას ნიშნავს, რომ საინტერესო პერსპექტივას ხედავენ. ითქვა, რომ აქ ტურიზმი ძირითადად რომ შეიძლება განვითარდეს და შემდეგ, მაგრამ არ მგონია, რომ მარტო ტურიზმის პრობლემა იყოს, იმიტომ რომ როგორც ჩანს, არის ბევრი ისეთი ნიშა ეკონომიკაში და ჩვენს ცხოვრებაში, რომელიც შეიძლება დაიკავოს დღევანდელმა ბიზნესმენმა. მე სერიოზულ შედეგებს ველოდები სიმართლე გითხრათ ამ შეხვედრიდან. ჩვენც უნივერსიტეტის ველოდებით გარკვეულ შედეგებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ძალიან ისეთი მჭიდრო კონტაქტები, ჩვეულებრივი ამბავია თურქეთის და თურქულ უნივერსიტეტებთან, ორმხრივი თანამშრომლობა ჩვენი. თუნდაც ის ამბავი, რომ დღეს ყარსისა და არტაანის უნივერსიტეტებში ქართული განყოფილება მუშაობს და იქ ქართულ ენას სწავლობენ იქაური სტუდენტები, ეს უკვე სერიოზული საქმეა. მაშინ, როდესაც ერთგვარად იკლო ჩვენთან თურქულის სურველებმა, თურქული ენის შესწავლის სურველებმა, რატომღაც იკლო, მაგრამ იკლო სტაციონარზე, იკლო სპეციალობაზე, თორემ მეორე ენად ბევრი ირჩევს თურქულს და ჩვენ ამის იმედიც გვაქვს, რომ აი ამ ურთიერთობების საფუძველზე შეიძლება მომავალში მეტი სტუდენტი მოვიდეს თურქულ განყოფილებაზე, რომელიც ჩვენთან საკმაოდ ძლიერია, საინტერესოა, პროდუქტიულია, შედეგიანია და ჩვენი კურსდამთავრებულები წარმატებული თურქოლოგებიც არიან და ამასთან ერთად ბიზნესშიც სერიოზულად და აქტიურად მონაწილეობენ. შესაძლებელი არის ტურიზმის განვითარება, განსაკუთრებით ველური ბუნების ტურიზმის განვითარება, შესაძლებელია ტურისტების ჩამოყვანა არტაანის მხარეში ჩამოსული ტურისტების სამცხე-ჯავახეთში და პირიქით და ასევე მათი დაბინავება. ეს ჩვენი ორი რეგიონი არის მოსაზღვრე რეგიონი და აქ უნდა განვითარდეს სასაზღვრო ურთიერთობები, როგორც ბატონმა ჩემმა კოლეგამ ბრძანა ტურიზმის სფეროც განვითარდება ამ კუთხით. ქართული მხარის, თურქული მხარის დასხდებიან, მოისმენენ წინადადებებს, პროექტებს და უფრო ღრმა და საფუძვლიანი ურთიერთობები ჩამოყალიბდება ბიზნეს სფეროში. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში სადოქტორო პროგრამაა მოქმედა. განათლების ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე პროგრამამ აკრედიტაცია უკვე მიიღო. ამ დროისათვის შექმნილია სადოქტორო პროგრამისთვის აუცილებელი სადისერტაციო საბჭო. როგორც ფაკულტეტის დეკანი მაკა ბერიძე განმარტავს, აღნიშნული პროგრამის ამოქმედება უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ მისი მეშვეობით მოიპოვა უნივერსიტეტმა ახალი სტატუსი. სადისერტაციო საბჭოს პირველი სხდომა 11 ივნისს გაიმართა. სადოქტორო პროგრამა რამდენიმე მიმართულებას მოიცავს. ეს არის ისტორია, საქართველოს ისტორიისა და ძველი მსოფლიო ისტორიის მიმართულებით. ეს გახლავთ ფილოლოგია, ქართველური ენათმეცნიერებისა და ქართული ლიტერატურის ისტორიის მიმართულებით და ეს გახლავთ ეთნოლოგია. სადისერტაციო საბჭოს გადაწყვეტილებით არჩევნების საფუძველზე სადისერტაციო საბჭოს ხელმძღვანელობს ფილოლოგიის დოქტორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი მერაბ ბერიძე. სადისერტაციო საბჭოს მდივანი ვიქნები მე. ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტის საერთოდ ისტორიაში, ამ უნივერსიტეტის ისტორიაში ეს ერთ-ერთი გადამწყვეტი ეტაპი, ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია. ეს ჩვენს ფაკულტეტზე, თორემ თქვენ იცით ალბათ, რომ ასევე სადოქტორო პროგრამა ფუნქციონირებს ინჟინერიის, აგრარულ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტზე, ასტრონომიის სადოქტორო პროგრამა
იქ აკრედიტებული. ალბათ შემდეგი კვირიდან ოფიციალური განაცხადი განთავსდება სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ვებგვერდზე და დაინტერესებულ პირებს შეეძლებათ ამ განაცხადის გაცნობა და შესაბამისად უკვე მისაღები გამოცდებისთვის მომზადება. სადოქტორო პროგრამაზე მისაღები გამოცდები სექტემბრიდან იგეგმება, ჩემო კარგო, მისაღები გამოცდა როგორც ზოგადად სხვა უნივერსიტეტებში არის ორი გამოცდა, ეს არის უცხო ენაში და უცხო ენაში უკაცრავად რუსული ენაც, ინგლისური ენაც, გერმანული ენაც და ფრანგული ენაც იგულისხმება. ჩვენ დოქტორანტობის კანდიდატებს ბ-მეორე დონის გამოცდის ჩაბარებას ვთავაზობთ, უბრალოდ ამას ითვალისწინებს დღევანდელი კანონმდებლობა, ხოლო თუ ბ-მეორე დონის დამადასტურებელი სერტიფიკატები ექნებათ და დოქტორანტებს შეეძლებათ ნახონ ვებგვერდზე კონკრეტულად რომელ სერტიფიკატებს გულისხმობთ, ისინი ამ გამოცდისგან გათავისუფლდებიან. ყველას მოუწევს ჩააბაროს გამოცდა სპეციალობაში გამოცდა იქნება მიმართულებების მიხედვით და მას მიიღებს კომისია. ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურვილი აქვს, ვისაც შესაძლებლობა აქვს და რაც მთავარია, ვინც თავის სამომავლო საქმიანობას უნივერსიტეტში ხედავს ამ სადოქტორო პროგრამაზე ჩაბარება და აქ ადგილზევე ძალიან მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების წინაშე მათი ხელმძღვანელობით სადოქტორო თემის მომზადება და დაცვა, რომელიც გარწმუნებთ იქნება უმაღლესი სტანდარტების და ამ სტანდარტები ის რომ იყოს ძალიან მაღალი დონის სადისერტაციო თემა უკვე გაწერილია სადოქტორო პროგრამის სადოქტორო დებულებაში. მთელი სიმძიმე მუშაობის გახლდათ ის რომ ჩვენ შეგვეთავაზებინა დოქტორანტებისთვის ძალიან მაღალი დონის სადოქტორო პროგრამა, სადაც გარანტირებული იქნებოდა ძალიან ხარისხიანი სადისერტაციო თემები. ასე რომ ერთი მხრივ უკვე სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში ასეთი პროგრამის ამოქმედება მე დარწმუნებული ვარ ბევრ ბარიერს, რომელიც დროსთან, მანძილთან არის დაკავშირებული და შესაბამისად საქმიანობასთან, იმიტომ რომ იმისათვის რომ იქ ისწავლო, ყოველდღიურ საქმიანობას უნდა მოსწყდა, რაღაც ამგვარ პრობლემებს მოხსნის და არის უკვე ვიცით რომ არიან მსურველები ჩვენ სადოქტორო პროგრამაზე ჩაბარების, ჩვენ მათ ველით და სწორედ მათი მთავარი мотиваციაც გახლავთ ის რომ ისინი კარგად ხედავენ რა დიდი შანსია მათთვის საკუთარი უნივერსიტეტის ფარგლებში ან ახლოს მყოფი უნივერსიტეტის ფარგლებში მიიღონ ხარისხიანი სადოქტორო განათლება, შეძლონ ხარისხიანი სამეცნიერო ნაშრომის დადება და ის დიდი ნდობა, რომელიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ჩვენი უნივერსიტეტის მიმართ გამოამჟღავნა, მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ პროგრამის სწორი ფუნქციონირებით იქნება გამართლებული. მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ეთნოლოგიის მიმართულებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გარდა ძნელად მოიპოვება სხვა უნივერსიტეტში. ფაქტობრივად არ არსებობს ასეთი და თბილისის უნივერსიტეტშიც გარკვეული პრობლემები აქვს უკვე ამ პროგრამის ამოქმედებას, ამ მიმართულების ამოქმედებას. ასე რომ ამ მხრივად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სადოქტორო პროგრამა. დანარჩენი რაც შეეხება გარკვეულ დარგებს, რა თქმა უნდა არის, მაგრამ არა ყველგან. ერთი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულ დარგებში ჩვენი როგორც რეგიონული უნივერსიტეტი გარკვეულ ნიშსაც კი იჭერს და თავისი საკუთარი ადგილს იმკვიდრებს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ძირითადი საგამოცდო სესია დასრულდა. 2 კვირის განმავლობაში 4-ვე ფაკულტეტის სტუდენტებმა სხვადასხვა საგნები ელექტრონულად ჩააბარეს. სპეციალურად მომზადებული 40-ქულიანი ტესტისთვის მათ 9 საათი ჰქონდათ გამოყოფილი. ამბობენ, რომ ელექტრონული ფორმით გამოცდის ჩაბარება უფრო ობიექტურია, თუმცა შესაძლებელია მას გაუთვალისწინებელი ტექნიკური ხარვეზიც ახლდეს. ბარიერი არ არის რთული, ანუ ისეთმა სტუდენტმა, რომელიც სწავლობს, უნდა გადავახოს 21 ქულა. რაც შეეხება ამ სისტემას, წინა ტესტებთან შედარებით, რომლებსაც ფურცლებზე ვაბარებდით, არის უფრო სანდო და თან უფრო განვითარებული არის, რა თქმა უნდა. უფრო ობიექტურად ფასდება სტუდენტი, მარტო ფასდება თავის ცოდნიდან გამომდინარე. ზევი წარმატებით ჩავაბარეთ რამდენიმე გამოცდა, დაწესებული ბარიერი არაა ძალიან მაღალი, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც გულები ბარიერის გარეშე ყოფნის და არ შეგვიძლია
უბრალოდ არ გამოცხადეთ გამოცდაზე, რადგან აუცილებელია ამ გამოცდის ჩაბარება. გარდა ამისა, სერვერის პრობლემები იყო, მაგრამ გამოსწორდა და ახლა ყველაფერი კარგად მიმდინარეობს. უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში გამოცდები უკვე მესამე სემესტრია ელექტრონული ფორმით ბარდება. მას კურირება სპეციალურად შექმნილი საგამოცდო ცენტრი უწევს. საბოლოო გამოცდისთვის პედაგოგის მიერ შექმნილი ტესტები ელექტრონულ ბაზაში იტვირთება. შემდეგში კი სტუდენტები სწორ პასუხს კომპიუტერის საშუალებით უთითებენ. მათ ნამუშევარზე სახელი და გვარი მითითებული არ არის. იგი დაშიფრულია და საბოლოო შედეგის გაგება შესაძლებელია ავტომატურად. ცენტრის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ყველა სტუდენტისთვის ინდივიდუალური ტესტია შედგენილი. ელექტრონულ ბაზაში იტვირთება პედაგოგის მიერ მოწოდებული ტესტები. ისინი ავტომატურად ირევა, რა თქმა უნდა, თავის პასუხებით და შემთხვევითობით ამოდის იმდენი კითხვა, რამდენიც საჭიროა, რამდენი ქულითაც უნდა შეფასდეს ბავშვი. გააჩნია კითხვის, რამდენი ქულით არის შეფასებული. ანუ 40 ქულიანი ტესტები გვაქვს, 40 ქულის შესაბამისი კითხვები ამოდის, პასუხობს ბავშვი. შეიძლება ერთი და იგივე კითხვა შეხვდეთ ბავშვებს, მაგრამ პასუხები აუცილებლად არეული იქნება. ანუ ერთთან თუ პირველი იყო პასუხი, შეიძლება მეორესთან მესამე იყოს. ასეთი პრინციპით მიზანო ყოველთვის განსხვავებული ტესტი ხდება, ინდივიდუალური ტესტი დგება ყველა სტუდენტისთვის. ყველა ბავშვს აქვს თავისი კოდი, ანუ მომხმარებლის სახელი და პაროლი ინდივიდუალურად შედის თავის საიტზე. საგანზე აბარებს იმ წუთში გებულობს თავის ნიშანს და გამოდის. შესაბამისად, შემდეგ შეგვიძლია ვნახოთ ეს ნიშნები. შედეგები საკმაოდ კარგია. წელს მით უმეტეს ახლა რა 80% უკვე 90 ათვისებულია ელექტრონულად უკვე გამოცდების ტესტები და ბავშვები ნორმალურად წარმატებით აბარებენ. წელს გავზარდეთ ბარიერი და 21 ქულა თუ ადრე იყო დავუშვათ 10 ან 11 ან რამდენსაც ჩააბარებდნენ, ახლა უკვე 21 ქულა ბარიერი. თუ სტუდენტი ვერ გადალახავს ამ 21 ქულას, მაშინ ეს საგანი რჩება მას ხელახლა გამეორებითში ჩასაბარებელი. ტესტი თითო როგორია, მე ამაში არა ვარ კომპეტენტური, მაგრამ ბავშვების მუშაობა მათი კომპიუტერულად მომწონს, რასაც უყურებ და არის შედეგები. ნელ-ნელა უფრო უმჯობესდება შედეგები. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში განმარტავენ, რომ საგანთა სპეციფიკიდან გამომდინარე სტუდენტებს ზოგიერთი გამოცდის ჩაბარება კვლავ ზეპირი და წერილობითი გზით უწევთ, თუმცა ამ შემთხვევაშიც მათ კურირებას კვლავ ცენტრის დამკვირვებლები უწევენ. ჩვენ დღეს დასკვნითი გამოცდები ძირითადად ტარდება ზეპირადაც წერილობით და ძირითადი დაახლოებით 95% ალბათ ტარდება ელექტრონული სახით. ხოლო ელექტრონული სახით ეს რას თვალისწინებს? აქ არის შეტანილი მთელი საგამოცდო მასალა და ტესტები გაკეთებული არის ერთქულიანი სისტემით. ასე რომ თითო სწორი პასუხი ერთი ქულით ბაზდება. ბოლო გამოცდა, დასკვნითი გამოცდა არის 40 ქულიანი და აქედან 51%-ს თუ არ დააგროვებს სტუდენტი, ასეთ შემთხვევაში დადებითი ქულა არ იქნება. ანუ 21 ქულა უნდა მიიღოს აუცილებლად, რომ დადებითი შეფასება მიიღოს. სხვა შემთხვევაში უკვე სტუდენტი განმეორებით აბარებს გამოცდას და მაშინაც კი თუ წინა საგამოცდო კომპონენტებში უკვე 51 ქულა, ანუ 100 ქულიდან უკვე 51% უკვე დაძლეული აქვს. რაც შეეხება თვითონ გამოცდების სახეს, ესეც სილაბუსის მიხედვით განისაზღვრება. ასე რომ თუ აუცილებელი არის რომ საგანში იყოს ზეპირი კომპონენტი, იმას სილაბუსით განსაზღვრავს და შესაბამისად პროფესორი ამას თვითონ ზეპირად ჩაიბარებს. მიმდინარე სემესტრში საგამოცდო პროცესის ძირითადი სესია 16-დან 27 ივნისის ჩათვლით გაიმართა. მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში კი დამამთავრებელი კურსის სტუდენტებისთვის დამატებითი დრო დაინიშნება. მათ, ვინც მიმდინარე სემესტრში თანხის გადახდა ან და ტესტირებაში მინიმალური 21 ქულიანი ბარიერის გადალახვა ვერ მოახერხა, გამოცდა სექტემბრის პირველ კვირას ჩააბარებს.